დაჭირვების გამო მოგვიწია სხვა ქვეყანაში გამგზავრება. იქ ცხოვრობდი 13 წელი. წასვლას უკვე აღარ ვაპირებ. მინდა აქ დავამთავრო სკოლა, უნივერსიტეტი და გავგრძელო ჩემ მოღვაწეობა, რათა ვამსახურო ჩემს სამშობლოს. ოღონდ ყოველთვის ვიცი, რომ თუ წავალ, აუცილებლად დაბრუნდები. საქართველოდან ემიგრაცია 90-იანი წლებიდან დაიწყო და დღემდე მასშტაბური ხასიათისაა. ადამიანების დიდი რაოდენობა საზღვარგარეთის ქვეყნებში მუშაობის მიზნით გადადის. ემიგრაციაში ქალების წილი ნელ-ნელა იზრდება, ხდება ემიგრაციის ფემინიზაცია, ეგრეთ წოდებული, სადაც დაახლოებით 55%-მდე ემიგრანტთა რიცხვში ქალები არიან წარმოდგენილნი. სამშობლოდან წასული ქალბატონების უმრავლესობა საოჯახო ტიპის სამუშაოს ასრულებს. მუშაობენ აღმზრდელებად, მომვლელებად. მამაკაცები კი უმეტესად სამშენებლო სექტორში არიან დასაქმებულები. ისინი ვერ ახერხებენ საკუთარი პროფესიით მუშაობას, რადგან ემიგრანტების უმეტესი ნაწილი უცხო ქვეყანაში არალეგალურად ცხოვრობს და სამსახურის გარდა შეიძლება სხვა პრობლემებიც შეექმნათ. როდესაც ადამიანი არის არალეგალურად საზღვარგარეთ, ის არის იმ რისკ ჯგუფში მოქცეული, რომელიც შეიძლება გახდეს ტრაფიკინგის სფეროპული, თვითონ შეიძლება დამნაშავე გახდეს, შეიძლება მისი ჯანდაცვის უფლებები ვერ იყოს სათანადო დაცული და ესე შემდეგ. ამისათვის დიასპორის სამინისტრომ ხელშეკრულება გააფორმა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან. ემიგრანტებს საჭიროების შემთხვევაში მათთან დაკავშირებაც შეუძლიათ, თუმცა სიტუაცია მაინც მძიმეა, რადგან არალეგალების აღრიცხვა საკმაოდ რთულია. სულ ცოტა ხნის წინ IOM-მა მოახერხა იმ ხუთი ქვეყნის გამოვლენა, სადაც ყველაზე მეტი ქართველი ცხოვრობს. საქართველოს მოქალაქეების სამუშაოდ, სასწავლებლად თუ საცხოვრებლად უმეტესად რუსეთში, საბერძნეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში ან ამერიკის შეერთებულ შტატებში მიემგზავრებიან. ამის დადგენა კი ეროვნულ ბანკში დაფიქსირებული ფულადი გზავნილების მიხედვით გახდა შესაძლებელი. ამ გზავნილების საერთო რაოდენობა წლების განმავლობაში მზარდია. 2010 წელს ემიგრანტების მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხის საერთო რაოდენობა 1.52.287.000 ლარს შეადგენდა. 2011 წელს ეს თანხა 1.268.027.000-მდე გაიზარდა. 2012 წელს ეროვნულ ბანკში 1.324.154.000 ლარის ოდენობის ფულადი გზავნილი დაფიქსირდა. 2013 წელს კი ამ თანხამ 1.924.315.000 ლარი შეადგინა. ცხადია, შემოსული თანხა ემიგრანტების ოჯახებისთვის საარსებო წყაროა, თუმცა ეს ადამიანები ქვეყნისთვის სერიოზული დანაკლისია. პრაქტიკულად ჩვენ საქმე გვაქვს ძირითადად იმდენად არა როგორც ტვინტვინთა გადინებაზე, არამედ ტვინთა ცვეთაზე. რადგან ცოტა ნიშნავს იმას, რომ ადამიანები ვერ აღხერხებენ საკუთარი უნარების განვითარებას შემდგომში, ის რაც აქვთ, იმის გამო რომ იმას არ იყენებენ პირდაპირ იმ სამუშაოებს, რომელშიც დასაქმებულები არიან, იკარგება. სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რომ საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები თვითრეალიზაციას ვერ ახერხებენ. ამიტომ დიასპორის სამინისტრო არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ამ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობს. ერთ-ერთი პროექტი, რომლის მიზანიც ემიგრანტების საქართველოში დაბრუნება იყო, სულ ცოტა ხნის წინ განხორციელდა. ჟურნალისტმა ელგა ფოლადიშვილმა ხელი შეუწყო 20 ემიგრანტი მოზარდის სამშობლოში დაბრუნებას და მათზე ფილმიც გადაიღო. მე ვგრძნობდი, რომ ქვეყანა კარგავდა ძალიან დიდ გენოფონდს. ვატყობდი, რომ ბავშვები უკვე ვეღარ საუბრობენ, ავიწყდებათ. ჩვენ უნდა დავაბრუნოთ ეს ხალხი საქართველოში. უკანასკნელი კვლევების მიხედვით ქვეყანა მილიონზე მეტმა მოქალაქემ დატოვა. სწორედ ამიტომ დიასპორის სამინისტრომ ამ პრობლემის მოგვარება საკუთარ თავზე აიღო. 2011 წელს ევროკავშირთან გაფორმდა ხელშეკრულება რეადმისიის შესახებ, რაც საქართველოდან ევროკავშირის ტერიტორიაზე არალეგალურად შესული ემიგრანტების უკან დაბრუნებას გულისხმობს. საქართველომ ემიგრანტების წინაშე აიღო ვალდებულება უზრუნველყოს ამ პირებისთვის დროებითი თავშესაფარი და სხვა ხარჯები, ვიდრე მათი იდენტიფიცირება მოხდება. სამუშაო ადგილების დეფიციტი, დაბალი შემოსავალი, განათლების არასრულფასოვანი სისტემა, ან უბრალოდ სურვილი იცხოვრონ სხვა ქვეყანაში. შესაძლოა ემიგრანტების რაოდენობის გაზრდის კიდევ ბევრი სხვა მიზეზი არსებობდეს. თუმცა ფაქტია, საქართველოში წლების წინ 5 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობდა. დღეს კი ეს რიცხვი საგრძნობლად შემცირდა. ემიგრაცია შესაძლოა ამის ერთ-ერთი მიზეზი იყოს. ვაგრძელებთ გადაცემას. ზალ სარაჯიშვილი დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე არის ჩვენი სტუმარი. დილომშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისათვის. პრობლემურ თემაზე გვიწევს საუბარი, მაგრამ ეს რეალობაა. საინტერესოა ერთი რამ, ემიგრანტების დიდი ნაწილი უცხოეთში არალეგალურად ცხოვრობს. თუ მოგმართავენ და როგორ ხდება მათი აღრიცხვა, თუ აქვთ მათ ამის სურვილი, მიმართონ საკონსულოს? აღრიცხვიანობას, როგორ ბზანეთ, საკონსულო სამსახურები უზრუნველყოფენ. ძალიან ბევრ შემთხვევაში ისინი თავს არიდებენ, რომ მივიდნენ საკონსულოში და დაფიქსირდნენ დადგენ აღრიცხვაზე.
მათ რატომღაც გონიათ, რომ თუ ამას განაცხადებენ გარკვეულწილად ქართული მხარე იძულებული იქნება ამის შესახებ შეატყობინოს ადგილ სამყოფელ სახელმწიფოს, მაგრამ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ საკონსულო სამსახურისთვის ეს არის საქართველოს მოქალაქეები და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იმას, ის ლეგალურად იმყოფება თუ არალეგალურად იმ ქვეყანაში. საკონსულო სამსახური მათ აღრიცხავს და მათ შესახებ ინფორმაცია კომპეტენციალურია და მისი გადაცემა არ შეიძლება. ბატონო ზალ, ევროკავშირს საკმაოდ ეფექტური პოლიტიკა გააჩნია არალეგალურ მიგრაციასთან ბრძოლის წინააღმდეგ. ანუ მობილური პარტნიორობა და ცირკულარული მიგრაცია. საქართველო რამდენად არის ჩართული მობილური პარტნიორობის? აი, ბოლო მომენტს გაუსმოდი განსაკუთრებით ხას ეს საფრანგეთთან. ბატონ ირაკლი როცა იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, საფრანგეთის მხარესთან გაფრონდა ხელშეკრულება ცირკულარულ მიგრაციასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ეს ხელს უწყობს, რომ საფრანგეთის ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქეები დასაქმდნენ ოფიციალურად, იმყოფებოდნენ იმ ტერიტორიაზე ოფიციალურად და ხელი არ შეეშალოთ მათ წინსვლას. ასეთი ტიპის ხელშეკრულებები თუ სხვა ევროპულ ქვეყნებთანაც გაფორმდება და ეს გარკვეული პრაქტიკა იქნება, ეს ძალიან კარგი იქნება ჩვენში. რაღაც ეტაპამდე ვერ იდებოდა ეს ორმხრივი ხელშეკრულებები, მხოლოდ იმიტომ, რომ საქართველოს არ ჰქონდა საკანონმდებლობაზე მიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით. როგორ გამოსწორდა ეს პრობლემა, შეიქმნა ერთიანი კანონმდებლობა, რომელიც მიგრაციისთან დაკავშირებულ საკითხებს არეგულირებს თუ ცალკეულ კანონებში კიდე სხვადასხვა მოხლებად არის დაყოფილი? როგორც მოგეხსენებათ, ახლა ჩვენ ვართ, ჩვენ დიასპორის სახელმწიფო მინისტრის აპარატი არის მიგრაციის სამთავრობო კომისიის წევრი. ჩვენ კომისიაში წარმოადგენთ ჩვენი ხედვები, ჩვენი კანონპროექტები ანუშნულ საკითხთან დაკავშირებით, ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. ეს არ არის იოლი პროცესი, იმიტომ რომ თვითონ მიგრაციული თემა გადაჯაჭვულია ძალიან ბევრ სხვა ასპექტებთან, სხვა საკანონმდებლო აქტებთან. ამ ეტაპზე ერთიანი რაღაც ნორმატიული აქტის შექმნა ვერ მოხერხდა გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, პარლამენტში შესული არის კანონი უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობისა და საქართველოში მყოფი მოქალაქეების არქონე პირებთან დაკავშირებით, სადაც გაიწერა ასე თქვა პროცესი, თუ როგორ უნდა იყოს უცხოელი საქართველოში. აი ამ პროცესის და პროცედურის არქონის გამო ეს იყო შემაფერხებელი გარემოება ევროპასთან ურთიერთობის და რაც ჩვენ ეს ხელშეკრულებები მოვაწერეთ მიგრაციასთან დაკავშირებით, ვიკისეთ გარკვეული ვალდებულება და ახლა ალბათ პარლამენტი უახლოეს პერიოდში განიხილავს ამ საკითხს, რა ქვია, ამ მიმართებაში და უკვე გაწერილი იქნება სრული პროცედურები. უცხოელი როცა შემოვა საქართველოში, თუ ის დაარღვევს საიმიგრაციო კანონმდებლობას, როგორ მოხდება მისი დაკავება, იდენტიფიცირება და გაძევება და ამავე დროს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს სამდენად მე ვარ ინფორმირებული, უკვე დაწყებული აქვს საიმიგრაციო თავშესაფრის მშენებლობის საკითხები. ეს განპირობებული არის რეადმისიის ხელშეკრულებიდან, იმიტომ როგორც მოგეხსენებათ, რეადმისიის ხელშეკრულებით შეიძლება საქართველოში დაბრუნდეს როგორც საქართველოს მოქალაქე, ასევე ტრანზიტად გასული უცხოელიც და შეიძლება იყოს რაღაც ისეთი მომენტი, რომ ევროპის რომელიღაც სახელმწიფო ჩათვალოს, რომ ეს ადამიანი საქართველოდან შემოვიდა და არაიდენტიფიცირებულის გამოაგზავნოს ჩვენთან. ამიტომაც ეს თავშესაფრის არსებობა აუცილებელი იყო ამ კუთხით და ამ კუთხითაც მიმდინარეობს. ანუ ეს ყველაფერი ერთობლიობაში მოქცეს გარკვეული წარმატება. კომპლექსური მიდგომა ამაზე საჭირო. კიდევ ერთი დეტალი, უცხოეთის მოქალაქეობის მიღების მიზნით საქართველოს მოქალაქეები ხშირად უარს ამბობენ პასპორტზე. მომართვიანობა როგორია? თქვათ, არის თუ არა ტენდენცია, რომ ისინი აბარებენ პასპორტს და თქვათ უარი ფორმდება სახელმწიფოსთან? Ну, ჩვენ ანუ საქართველოს მოქალაქეობაზე საქართველოს მოქალაქეობაზე არის თქმა. Ну, აქ ჩვენ რამოდენიმე პრაქტიკა გვაქვს, ეს გააჩნია ქვეყნის სპეციფიკას, არის ქვეყნები, სადაც პირდაპირ იგზავნება და პირდაპირ ითხოვენ, რომ მათ უნდა წარადგინონ ეს ცნობა, რომ ისინი აღარ არიან საქართველოს მოქალაქეები. ამ შემთხვევაში გამოყოფდი გერმანიას, გამოყოფდი უკრაინას. დანარჩენ ქვეყნებში და ჩვენი პრაქტიკიდან, რასაც ვაგვირდებით, ესეთი მოთხოვნა არ არის, მაგრამ თუ დადგება ეს საშუალება, ჩვენს მოქალაქეს აქვს უფლება, რომ ერთდროულად მოიტანოს როგორც გასვლაზე, ასე როგორც უცხოელისთვის საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებაზე. ასე რომ ეს პროცედურა ძალიან გამართული არის ამ კუთხით. საფრანგეთთან დადებული ხელშეკრულებით მიმღები მუშახელის რაოდენობა დაახლოებით რამდენი როგორ განისაზღვრა და ასევე ის სექტორები, ძირითადად რა სექტორებია, რასაც საფრანგეთის სიტყვაზე მუშახელის ნაკლებობას განიცდის?
ეს უკვე ახლა მომზადების სტადიაში, იმიტომ რომ ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, ეს დამატებით საიმებს მოითხოვს დაზუსტებებს, რამე თუ თითოეული ეს საკითხი ცვალებადი არის ყოველი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ შეიძლება ერთ წელიწადში საფრანგეთზე რაღაც ტიპის მუშახელი დაჭიდოს, მეორე წელიწადში სხვა ტიპის, ანუ ეს უკვე ჩვენი სახელმწიფოებს შორის ურთიერთობიდან გამომდინარე. ყოველ წელს ალბათ იქნება გარკვეული მოთხოვნა, გარკვეული სტანდარტები, ჩვენს ასევე უნდა მოვაწესრიგოთ და ჯანდაცვის სამინისტრო ამ კუთხით ძალიან წინ წაიწია. ჩვენს არ არის აღრიცხვიანობა რა თუ რა ხდება საქართველოს შრომის ბაზარზე, რა ტიპის და რა კვალიფიკაციის მუშახელი გვაქვს, ასე რომ ეს ყველაფერი ერთობლივად არის გასაკეთებული. თქვენ ლოგიკურად გადახვედით თემაზე, რომელსაც კითხვა მინდა დაგისვათ, ეს არის ადამიანური რესურსის იგივე ტვინების გადინება. სხვათა შორის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ბოლო კვლევები, ერთ-ერთი ყოფილი საბჭოთა ქვეყნებიდან, ეს არის IT და ტექნიკის სპეციალისტები გაედინენ მასობრივად ქვეყნიდან. თუ არის ამ მიმართულებით ტვინების გადინების პრობლემასთან რაიმე პროგრამა, ან თუ გეგმავს სამინისტრო ამ ხრივ მუშაობას? ძირითადად პრობლემა არა მარტო IT და სხვა სპეციალიზების გადინება საქართველოში, პრობლემა რჩება ის სტუდენტები, რომლებიც ამთავრებენ საქართველოს ფარგლებს გარეთ უმაღლეს სასწავლებელს და ისინი ცდილობენ, რომ იმ ქვეყანაში მოიპოვონ ეს პროფესიის მიხედვით თავის სამუშაო ადგილი და იგი განვითარდეს. რამე თუ მან იცის, რომ ის ცოდნა და გამოცდილება, რაც მიიღო, მან შეიძლება საქართველოში მას არ ქონდეს. ამიტომაც ჩვენ აი ძალიან ბევრი კომპლექსური საკითხი იყო ამიმართებაში და ჩვენ დიასპორის სახელმწიფო მინისტრის აპარატში ამიტომაც დავიწყეთ პირველად დიასპორასთან ურთიერთობის სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავება, სადაც აკვავს ასე ვთქვათ ფოკუს ჯგუფები. ეს და ერთ-ერთი კატეგორია არის ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც გადაწყვიტავენ თავიანთი ცოდნა და გამოცდილება საქართველოს მოახმარონ, დაბრუნდნენ საქართველოში და იმოღვაწონ. მაგრამ ამისთვის, რომ ეს ქაოტური არ იყოს და 2004 წლის წარე გამოცდილება არ გავიზიაროთ, როგორც გახსოვთ, მაშინ პრეზიდენტ სააკაშვილმა მოუწოდა ემიგრაციას სამშობლოში დაბრუნება, მაგრამ თუმცა არ დახვდა ამ ხალხს, არ დახვდა აქ არაფერი ისეთი, რასაც ისინი ხელს ჩაეჭიდებოდნენ და მოხდა ასევე უკან გადინება ამ ადამიანების. ამიტომაც ჩვენ მივიჩნევთ და ამიტომაც ვფიქრობთ და ვმუშაობთ სხვა სამთავრობო უწყვებებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომ რეინტეგრაცია ადამიანის დაიწყოს არა მას შემდეგ, რაც საზღვას გადმოკვეთავს ადამიანი და შემოვა ქვეყანაში, არამედ როცა ის იმყოფება უცხოეთში და აიქიდან თვითონ გადაწყვიტავს თუ რა და როგორ და რანაირად უნდა განახორციელოს თავის რეალიზაცია სამშობლოში. ეს ძალიან კომპლექსური თემა, ძალიან რთული თემა. ერთ-ერთი გადაჭრის გზად ჩვენ მივიჩნევთ, რომ და ამაზე უკვე მუშაობთ და უახლოეს პერიოდში ალბათ ეს პროდუქტიც დაიდება, ეს არის თანამემართა გლობალური სოციალური ქსელი, რომლის უპირველესი დანიშნულება ის იქნება, რომ ეს იქნება ვირტუალური ფანჯარა სამშობლოში, რაც მოიცავს იმას, რომ მათ ვინცი გაწევრიანდება, მიიღებს ზუსტად იმ ყველანაირ ინფორმაციას, რაც მას აინტერესებს, რა შეკითხვაც მას ექნება. შეუძლია კითხვის დონეზე მიმართოს ნებისმიერ სამთავრობო სტრუქტურას, გაარკვიოს ნებისმიერი პროგრამის არსებობა საქართველოში, თუ რა პირობებია, რა სტანდარტები, ანუ მოემზადოს რეინტეგრაციისთვის. გასაგებია, ეს მართლაც კომპლექსური მიდგომა და საჭიროებს ჩაღრმავებას. უღრმესი მადლობა მომბრძანებისათვის, მაყურებელს შევახსენებ, რომ ზალ სარაჯიშვილი დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ კი მიგრაციის თემაზე ვსაუბრობდით.